ბადონე და ქალბადონებო ეთერშია ლაშარამიშვილი და ბედნიერებად სიკეთეთ თქვენ თუ კი გვისმენთ და ხედავ რო გვისმენთ და თუ კი ხედავთ და ხედავ რო ხედავთ ჩვენთან ორი ლეგენდარული არ მომერიდება ამ სიმღერ ამ სიტყვის თქმა ორი ლეგენდარული ადამიანი ორი ლეგენდარული მე ესე ვიტყოდი ბებერი ლომი მოსულები არიან ჩვენთან პანჩო და გია ფეიქრიშვილი როგორ ახარ გამარჯობათ გამარჯობათ მადლობთ კარგად. მე ბედნიერი ვარ რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. მე მაპატიეთ ცოტა ადრიანად რომ მოგიყვანეთ, იმიტომ რომ რა ვიცი, დროის უქონლობის გამო ფაქტურად შეიძლება ითქვას რომ ქვედა გადაცემა რომელიც 6 საათზე, 7 საათზე იწყებოდა ჩვენთან გადმოვიტანეთ სამსად. მადლობთ რომ მოიცალეთ და რომ მოგზანდით. სამწუხარო თუ საბედნიერო დრო გვაგზავნებთ. და ამიტომ პრობლემა არ არის. ძალიან მაგარია, როდესაც ამდენი წლის განმავლობაში იაზე ვიტყვი რომ მუსიკას ემსახურება ადამიანი, ადამიანი რომელიც მართლა თავის ნიშას ქმნის და პანჩო რომელიც ყურსასმენებს დაუწიოთ? არა, ჩემსასო ცოტა უწიოთ. აბა, ზო კეთილი და პანჩო რომელიც მის სიმღერებს აი ესე მსმენელს სტავაზობს, მაყურებელს სტავაზობს და ატაცებული აქვს სრულად საქართველოს და ვახსენებ ხოლმე და დღესაც ეგეთი დღე მეკნება, რაღაც ძველ სიმღერებსაც გავახსენებ და ახალსაც ვიმღერებ. კეთილი და პატიოსანი, როგორ მოხდა თქვენი ტანდემი? მე ვიცი რომ დიდი ხნის განმავლობაში ერთად ხართ, ხო? მეგობროთ, ძმაკაცობთ. ხო და აი როგორ მოხდა თქვენი ტანდემი მუსიკაში? ну а საერთოდ ეხა როგორც პროფესიონალიზმის თვალსაზრისით გიგა იმინა პროფესიონალია მე არა მაგრამ ის თავის საქმეში არის ხეცი ეს ვიცით ხო და თელმა საქართველოს ეს ჩემთვის დიდი პატივია რომ ჩემთან ეხა მე გიტარაზე დაგვრა იმდენად სუსტად უკრო გიტარაზე რომ აი ჩემთან ერთად რო უკრავს ეს ნუ ჩემთვის არის ბოლო ის არა თუმცა გიასაც ვატყობს სახეზე სიამოვნებას, როცა პანჩოსთან ერთად კი ამას სიამოვნებს დავითოთ, მაგრამ ისე როკმენია. ხო, აი ეგ მინდოდა ახლა მეთქვა. ორი განსხვავებული მიმდინარეობის წარმომადგენელი და როგორ მოხდა ეს ტანდემი, ამიტომ თქვი, მეგობრობა სხვა არის, მაგრამ როკი აი პანჩო სტილთან ცოტა ოდნავ შორს არის. პანჩოს სიმღერა. გემოვნების ამბავია. გემოვნების ამბავია. თქვენ ისეთი კაი აზრიანი სიმღერები აქვს, ტექსტი, ყველაფერი მუსიკების და ასე მოხდა. თანამშრომლობთ ასე ადრიო ანდახან ვახე საერთოდ გრუპაში უკრავდით როცა გრუპა ქონდა რა ერქვა ანსამბლს მაგათ ანსამბლს ერქვა ბლუზ ბენდი ბლუზ ბენდი გამიგია კაცო რა სხვა ეს რომელი წლებია მიახლოებით 90-იანები რა ო ადრე წაში ახედე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აი პირველი გამოსვლები ჯგუფთან ერთად რაღაცა ბლუზ ბენდთან ერთად გამოდიოდი და ისე მოხდა რომ მე დრომ თავის იქნა და ну есть группы чамовшорди мне вот тави сакме нахес агаца мара музикосе висе музикосе чебиан да гандахан гвар танамшомлоба да исе ро джага ахсенет цеган джага руставели джага ара сва джага сва джага ито ро им руставел джагастан ერთად მე ფაქტურად თელი ბავშობა ვიზდებოდი და გიждებოდით ის რომ გიტარაზე სოლოებს როცა უკრავდა აი რუსთავშიც იყო ესე ჯგუფები მე რა მაინტერესებს აი იმ ჯგუფიდან იმ ბლუზ ბენდიდან ხო თუ დარჩა ისტორიას რამე ისეთი რაც დღემდე შემონახულია და აი რაღაცა იქიდან გავლენა თუ გქონდა ჩანაწერებს გავლენა მაგ იმ დონეზე რომ საერთოდ ბლუზის გავლენა მქონდა რომ დავიწყე რომ შეხება მქონდა მუსიკასთან სულ თავიდან და რო და მოვისმინე ბლუზ ბენდი რო უკრავდა, ნუ აღფრთოვანდი რა, მაშინ არისო ეს დრო რო ეხლა ყველა ნაბიჯზე რო უკრავენ, ეგეთი რამე არისო. შეკრული ჯგუფი იყო და ბლუზ უკრავდნენ და მღეროდნენ. კონკრეტულად ბლუზ მიმართულება ხო? ია ზაგნიძე იყო მაგათთან ერთად და ნუ გარუჩე ისეთი რამე იყო რომ მაშინ არისო ეგეთი სიამონება თბილისში ვერ მიიღებდი ბლუზის მოყვარული ადამიანი და ამიტომაც დიდი თხოვნით მივედი რომ მეთქი თქვენთან ერთად მინდა გავაკეთო აი ჩემს სიმღერებს თუ გავაკეთებ და თავისავად მიწესდები და დაფტენ და აი მაშინ დაიწყო ჩვენი თანამშრომლობა. კეთილი და პატიოსანი, როკი ბლუზთან და მე პანჩოს ფენომენალური და მართლა ძალიან მაგარი სიმღერები. აი გია ფეიქრიშვილთან როგორ შეიძლება რომ თავის სფეროში როგორ შეიძლება რომ აი ეს სისტემა შემოვიდეს?
აი, რა ვიცი, მე მომწონდა და მე ჩემი წვლილი შევიტანე, მე როგორც მე ხედავდი ამ სიმღერებს და რა ვიცი, რაღაც შეუთავსეთ და კარგი გამოვიდა. პანჩოსაც აკმაყოფილებს, რა ვიცი, და აკმაყოფილებს. აი, ესე საქმეში ყველაზე მთავარი არის გემოვნება. გემოვნები, ვცდილობ რომ გემოვნები. რა, ადამიანს როცა აქვს ნუ ეს პროფესიონალი და ტექნიკა და რაღაცა პლუს გემოვნებას თუ აქვს, აბა ბიბი კინგი მეტი კი არა ორ ნოტას იღებდა სულ, მაგრამ ისეთ ორ ნოტას იღებდა, რომ გემოვნების ამბავია. ორ ნოტას იღებდა ბიბი კინგიო, მაგრამ როგორ იღებდა? თავარი როგორ იღებ ფეგარი, თორე რას იღებ? აბსოლუტურად მიეთაყვება. თავარია როგორ მღერი, თორე როგორი ხმა გაქვს, მაგრამ სა მნიშვნელოა. ნატალიხა. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთახმები. ბატონებო, ეს გავიგეთ, რომ ორი განსხვავებული მიმდინარეობის ტანდემი შედგა, ორი მართლა ლეგენდარული მუსიკოსის, მე ესე ვიტყოდი, რომლებიც ამდიდრებენ ქართულ მუსიკას, რომელიც აი ამდენი ხანი მოდი ბლუზში, როკში, მაგრამ აი ეს საოცარი ტანდემი, რომელიც უკვე ამდენი ხნის განმავლობაში პანჩოს სიმღერებით მოდის. რამდენად ძნელია როკ მუსიკოსისთვის ამ თემასთან ესე შეხება? შეიძლება მე ვიცი. აუცილებლად. რეპეტიციები კი არა გვაქვს. არა, აი ეხლა აქ იმოშვებით, რა ქვია. რა მაგარი. პირდაპირ კონცერტზე ნუ ვის არის რა, ეგრევე უკრავს რა და ამიტომ გვაქვს როგორ. არა, ხანდახან გვაქვს, მაგრამ ეს ისე რა. ლაითად ხდება ხოლმე. ლაითად ხდება. აი ეხლა მაგალითად დღეს არ ხონი, არ გულშინ, არ გულშინ წინაც. ხო, მაგრამ მაგისა რა ქვია, ლაივს ეს არ ეხთ არ ეტყობა, ეხლა მე რასაც უსმენდი. და მაგიტოვიძახი მაგარია და იმიტომ არ ეტყობა. იქვე ქმნის, და ნასწავლი 100ჯერ რომ დავაკრევინო, ერთ და იგივე სხვადასხვანაირად დაგიკავს სულ სხვა რაღაცებს, მაგრამ უხდება ისე უკრავს, რომ წინააღმდეგი არა, რომ იქვე დაუკრას. გია, ამხელა კომფორტი შეუქმენია ამ კაცს თავის სიმღერებში. ეს ერთი და ადამიან, რომელიც მართლა ამერიკაში უზარმაზარ საქმეს აკეთებდა, ეხლა საქართველოშია. რამ განაპირობა ეს ყველაფერი? ჩემი გულისთვის ჩამოვიდა. როგორ ვერ მიხვდი შენ მაგას? ჩემი გულისთვის ჩამოვიდა. მირეკავდა, ჩამოდი, როდი ჩამოდი? ჩამოდი, რადი ვარ დაინარდოში გეძახიან. ამიგ ჩამოვედ და დავჭი. მართლა, მართლა. ჩაგეთვალა რა. რამდენი ხარ რა ჩამოხვიდა და იქით რამდენი ხნის? და დაიწყო პანდემია, მე დავჭიქი სახში და ქევიყავი და ამ მესაინეობდი და ვაკეთებ ა კიდე პროგრამა. იქ ძირითადად ამ სფეროს, ამ სფეროშიც ვიყავი, ნუ სხვა სფეროშიც ვიყავი, ნუ სხვა სფეროში რა, ნუ თვითონ მუშაობ, საგანაც აღამოთი მარტო მუსიკით იქ ხომა ვერ იქნები თქვა, მაგრამ ნუ საღამოთიც უკრავდი ხოლმე მანჰეტენი იქით აქეთ და ტირით მუშაობდი კიდეც და ყველა შენი სიმღერების აი ესეთი ხაზი თუ გაქვს რაიმე ან დაწარმოებული? მე მაქვს ეხლა რამოდენიმე კომპოზიცია გავაკეთე, ხო, ჩემი კომპოზიციები კი, ეხლა მე დიდი მომღერალი არ ვარ, მაგრამ ეს რო ჩავიდა სანტანა წამოვიდა. სანტანა ვიდა კი ამოდისო. აა და მე დამირეკე და მე ვიტომ ჩამოგიყვანე შენ. რომ იმას და იმას ქონოდა დასაკრავი იქ. ხელსარელი არ მოსულ ხარ ჩემო ბატონო. მოხვედით. ეს არ გაგუმიშვეთ ხელსარელი. არა, როგორ გაგიშვებთ ჩვენ ამდენი აპლოდისმენტები თქვენთვის. მთელი 1 საათს გამ ნუ 40 წუთს განმავლობაში თქვენ ახართ მარტო ეთერში. მეტი არავინ არ გადის ეთერში და აგერ კიდე ბატონი გიას სიმღერა იქნება, როგორც კი ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ და ამ სიმღერაზე მომიყევით 2-3 სიტყვა, ხო მაგარია ესეთი სიმღერა, ტექსტი, მუსიკა. ტექსტი მუსიკა ჩემი. აბა რო გითხრა კარლოს სანტანასიო მომგონა მასათიანის ლექსმა და აი ამ ლექსიდან ნუ ესეთი. რომელი ლექსია საუბარი? ხოლამაზია. აა ხო და დავწერე მაშინ აუზე მქონდა გადაცემა, ეს იყო საკმაოდ დიდი ხნის წინ, ალბათ 20 წლის წინ. ხო, ანუ 20 წლის არის ეს სიმღერა? კი. რა მაგარია. უბრალოდ აი ესე დევს რა, რა ხო? ხო, მაგარია, აი ხო, მაგარია. კი, და კიდე მაქვს სიმღერა, რომელსაც კიდე გამოვაჩე. აუცილებლად, ძალიან მაგარია. გიას და თქვენი ტანდემი ამ სიმღერაში. დიახ. ეხლა ახალი ჩაწერილია, ეს ახალი ვერსია თუ ძველია? არა, ეს არის 5 წლის წინანდელი ვერსია, როცა ჩავიწერე ალბომი, იმ ალბომში ეს სიმღერა შევიტანე და თემურ ნიკოლაიშვილის სტუდიაში არის ჩაწერილი. სტუდია თემურ ნიკოლაიშვილის, ტექსტი, მუსიკა პანჩოს.
გიასთან ერთად ეს ტანდემი შედგა. მე მინდა თქვენ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ მოგზანებისთვის. ეს აპლოდისმენტები თქვენ ჩემო ბატონო. სიკეთე სიხარული, ბატონებო და ქალბატონებო, ახალი სიმღერა ხო მაგარია, პანჩო და არ დაიდარდა. აბა რა, რა თქმა უნდა, გვისმინეთ და არ დაიდარდა. ხო, მე პატარა ესეთი მინდა რომ რამოდენიმე SMS-ია მოგიკითხოთ. ო, რა კი ბატონო. აუ, რა მაგარია, რა მაგარი ხალხი. აი მუსიკა, ეს არის ძმაო. ჯიგრები ხართ. Blues Forever, ესე წერია და ალბათ მე როკზე რო გადავალთ, ხო? მე იყვენ Rocks Forever, Rock Forever და ასე შემდეგ. მადლობა მომბრძანებისთვის. ძალიან დიდი მადლობა იმ სიამოვნებისთვის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა იმ სიამოვნებისთვის, რაც ახლა ამწამს ჩვენმა მსმენელმა და მერე მაყურებელმაც განიცადა. ორი მართლა ლეგენდარული ადამიანი ყავდა სტუმრად, პანჩო და გია ფეიქრიშვილი. ეს კი ახალი სიმღერაა პანჩოს შესრულებით და არანჟირება, ტექსტის ავტორი, მუსიკის ავტორი პანჩო გია ფეიქრიშვილთან ერთად. ხომ მაგარია, მართლა მაგარია. ეთერში იყო ლაშა რამიშვილი, სულით და გულით ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ამ კვირის ბოლოს. მანამდე კი არ დაიდერდოთ.